მოგესალმებით, მე ვარ პავო მაქს ესე რომ ვთქვათ, ადმინისტრატორი და დღეიდანვე დავიწყებ ვიდეოების გადაღებას. ნუ ეს ჩემი ვიდეოები არც ისე ბევრი და არც ისე საინტერესო ვიდეოებია. და დღევანდელ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა გავაკეთოთ უპასო ჰოსტი მაქსიმუმ 10 კაცზე და შევძლოთ ატერნოს ორჯზე. ნუ მე დაყიწეთ მეგონი ლინკებს. პირველ რიგში აქ თქვენ ამოგიგებთ quest-ს, სადაც იქნება sign up-ი, ანუ თქვენ უნდა გაიაროთ რეგისტრაცია და რეგისტრაციის შემდეგ იქნება აქ ეწერება ეს სერვერი, მე ხო დავიწყებ რეგისტრაციას, სერვერი ჩემთან და დავაჭერ my servers. ამოგიგებთ ესეთ ფოლდერს, ამას თავიდან ავტომატ აღივაქცევთ და ავთო წერთ რამდენი სლოტია იმის გუნდაში, მაგრამ უნდა გამოგთქვათ, რომ რამდენ სლოტსაც გარეთ იმენი კაცი უნდა იყოს როგორც რა წინააღმდეგ შემთხვევაში გაიქჩება სერვერი. ნუ აქ მეორე, არა, აი, აქ თქვენ რაც ქვია, რაც გინდათ თქვენ სერვერს, ვერსია, აქ იქნება აი თქვენ ანუ აირჩევთ თქვენი კონტაქტს, მე ადრე გეკითხე XP, არის ძალიან კარგი გადავაყენე ამ ვერსიის გამო და დავაჭერთ start. შეიძლება წარგებინდეს ჩავიდეს, იმიტომ რომ გამარჯვებული. აი როგორც ხედავთ, შეიძლება ყველაფერი და რაღაც ხარობი იყო, ანუ სერვერი გამარჯვებთან ცოტა და ეშვება სასწავლებლები და მოკლედ ეს არის ტაიმერი, რომელიც 10 შემდეგ 30 წინააღმდეგ შემთხვევაში გაითიშება. ნუ თუ მოდით ჩარტ გადმოწერა ეს მე აშენებ იმის ones თუ ჩაგდებთ სერვერს და ნუ defaults და ატევთ აქ თავის ანუ WinRAR ფაილს შემდეგ ისევ start. ეს არის თქვენ სერვერის IP სამართი. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ არ ჩაიგდოთ დაიკოპიროთ ეს IP და აუცილებლად ჩაიგდოთ. ნუ სულ ეს იყო მოკლედ, მადლობა ყურადღებისთვის და.